Batumში კლიპის გადაღებისთვის ავტომობილი დაწვეს, თუმცა არც ადგილობრივებს, არც შინაგან საქმეთა სამინისტროს და არც გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტს წინასწარ ამის შესახებ არ შეატყობინეს. Სპეციალისტებმა ფაქტის მოკვლევა უკვე დაიწყეს, ვინაიდან ღიაცის ქვეშ ავტომობილის დაწვა გარემოსთვის და ადამიანის ჯანმრთელობისთვის საზიანოა. დეტალები ნახოთ სიუჟეტში. Batumi Sportis მიმდებარე ტერიტორიაზე დაახლოებით ამ ადგილას სამი დღის წინ იწვოდა ავტომობილი. ფაქტის თვითხილველი გახდა რამდენიმე ადგილობრივი, მათ შორის ჩვენი რეპორტიორი, რომელმაც სიტუაციის ამსახველი კადრები მობილური ტელეფონით გადაიღო. როგორც შემდეგ გაირკვა, ამ ტერიტორიაზე კლიპის ერთ-ერთი ეპიზოდის გამო წავდნენ ავტომობილს. შემთხვევის ადგილზე ასევე იმყოფებოდა ბათუმის სახანძრო სამაშველო ბრიგადა, რომელმაც ხანძარი ჩააქრო. Მიუხედავად იმისა, რომ ტერიტორიაზე სახანძრო სამაშველო ბრიგადა იმყოფებოდა, ამის შესახებ 112-ში შეტყობინება არ შესულა. მეხანძრე მაშველებს ინფორმაცია არც შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის მიუწოდებიათ, შესაბამისად ძალოვან უწყებას ფაქტზე გამოძიება არც კი დაუწყია. მოძრაობდი მარშრუტკით და რომ ჩამოვიარე და ვინახე და ეგ იყო მეტი არაფერი. გადაიდახეთ. Არაფერი უკვე მანქანაც ცესხლი არ ეკიდა, ჩამქრალი იყო და რა ვიცი, რაოდენობაც ხალხის ძალიან ცოტა იყო, ნაკლები იყო. ადგილობრივთა მონაყოლიდან ირკვევა, რომ ავტომობილს საწვავი გადაასხეს და დაწვეს. ტერიტორიაზე ცეცხლის კერა დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში იყო აქტიური, კვამლი კი დასახლებაში გავრცელდა. მოქალაქეების ინფორმაციით ადგილზე ოპერატორები იმყოფებოდნენ, თუმცა მათთვის უცნობია, ვინ აწარმოებდა გადაღებას. ტერიტორიაზე არ მისურა საპატრულო პოლიცია, რომელიც ესტაკადის მშენებლობის გამო მიმდებარე ტერიტორიაზე მუდმივად პატრულირებს. გადაასხეს ბენზინი და დაწვნეს სპეციალურად. რატო დაწვეს, იცით? Кино გადაიღეს, კინოს ვიღებთო. ვინ იღებდა კინოს? არ ვიცი, ქართველი რეჟისორები იყვნენ თბილისიდან, ზუსტად არ ვიცი ვინ იყო. ირად მერსედესი იყო, ჩამოვიდა, ჩამოიტანეს, გამოასრიალეს, დაამტრიეს. რომები დაამტრიეს, გაგვიგვიდა ყველას, უყურებდით, მერე დავინახეთ რომ იღებდნენ. რას იღებდნენ? რას იღებდნენ? Кинос, ჩემი აზრით. ტერიტორია გადაკეტილი იყო თუ მოძრაობაც მიმდინარეობდა? იქეთ, იქეთ. ამ გზის იქეთ. მოძრაობა არა იქეთ. კვამლი იდგა ამ ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, 15 წუთი. სახანძრო მანქანა მოვიდა 15 წუთში. მოვიდა კი არა, მევიდა და მერე მოვიდა. აა, მოვიდა, კი. სახანძრო მანქანა რისთვის იყო მას? ჩააქრო ეს ყველაფერი. ის რომ ტერიტორიაზე სახანძროს მანქანა იმყოფებოდა და ცეცხლის ლოკალიზება მაშველების დახმარებით მოხდა, ამას საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში ადასტურებენ, სადაც ძალოვანი უწყების ინფორმირება იმიტომ არ ჩათვალეს საჭიროდ, რომ ადგილზე კლიპის გადაღება მიმდინარეობდა. სამსახურის უფროსი ირწმუნება, რომ არ დაინტერესებულა, ვინ იდგა ამ ყველაფრის უკან, შესაბამისად გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტს რეაგირებისთვის არ მიმართა. არ წარმოადგენდა საჭიროებას, რომ შეგეტყობინებინა შინაგან სამსახურისთვის, იმიტომ რომ შემდგომში გაირკვა, რომ კლიპის გადაღება მიმდინარეობდა. მანქანა იწოდა ღიაცის ქვეშ და ეს არის გარემოსთვის მავნებელი. რატომ არ შეეტყობინეთ გარემოს დაცვის ზედამხედველობის სამსახურს, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს? როდესაც ადგილზე უკვე გაირკვა მოგახსენეთ კიდევა და გავიმეორებ, რომ მიმდინარეობდა უკვე კლიპის გადაღება და ცნობილი ადგილზე გახდა და არა წინასწარ, მოვახდინეთ ჩვენი რეაგირება სათანადოდ და ამიტომ არ ჩაითვალა მე შეწოვნათ რომ მოგხსენებინა შეზამ სამსახურებისთვის. არ იკითხეთ, არ დაინტერესდით ვინ იღებდა ამ კლიპს? არა, არ დაინტერესებული ვარ ხა. რატომ არ დაინტერესდით? ჩემი საქმე არ არის. საპირისპირო სამტკიცებენ გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტში, სადაც ცალსახად აღნიშნავენ, რომ კანონდარღვევის შესახებ ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება ყველასათვის თანაბარია, იქნება ეს ფიზიკური პირი თუ რომელიმე სამსახური. სპეციალისტებმა ფაქტის მოკლევა უკვე დაიწყეს. გარემოს და ზედამხედველობის დეპარტამენტს აჭარის და გურიის რეგიონის სამმართველოც დაიწყეს მოკვლევას და გარდა ამისა მიმართავს შესაბამის სტრუქტურულ ორგანოებს ან უწყებებს, რომელთა მეშვეობით შესაძლებელი იქნება დადგინდეს სამართალდამღვევის სუბიექტი. დარღვევის შესახებ ინფორმაციის მოწოდება ყველა მოქალაქის ვალდებულებაცაა. თუ მოქალაქეს აქვს იმის ვალდებულება, რომ შეგეთყობინოთ, რატო არ აქვს სახელმწიფოს იმის ვალდებულება ერთ-ერთ კომპონენტს სახელმწიფოს? კონკრეტულად ამ გამომდინარეობს და თქვა საქართველოს კონსტიტუციიდან, რომ ვალდებულია ყველა თითოეული გაურთხილდეს გარემოს, ხო? და აქედან გამომდინარე, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, ეს მოქალაქე იქნება უპირველესად, ვინც იმ ფაქტს ესწრებოდა, თუ ის სახანძრო უსაფრთხოების წარმომადგენელი იყო, უპირველესად ის არის მოქალაქე, ხო? და შემდგომ უკვე გადავდივართ სხვა სტრუქტურულ ერთეულზე.
Ღიაცის ქვეშ ავტომობილის დაწვა გარემოსთვის და ადამიანის ჯანმრთელობისთვის საზიანოა, აცხადებს ეკოლოგიის ექსპერტი. კახაბერ გუჩმანიძის თქმით, საბურავის და მანქანის სხვადასხვა ნაწილების დაწვის შედეგად მავნე ნივთიერებები გამოიყოფა. Ავტოსატრანსპორტო საშუალების დაწვა განხილული უნდა იქნეს როგორც სახიფათო ნარჩენის, ესე ვთქვათ, ღია წესით ინსენერატორის გარეთ, ანუ ნებართვის კონდე ინსენერატორის გარეთ დაწვა, რადგან მანქანა ავტომობილები ყველა შემთხვევაში შეიცავს სახიფათოობის, ესე ვთქვათ, ნიშნის მატარებელ ნაწილებს, რისი დაწვათ, რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, მავნებელია გარემოსთვის და ბუნებრივია ჯანმრთელობისთვის. Კანონ დამღვევი იდენტიფიცირების შემთხვევაში გარემოსთვის ზიანის მიყენებისთვის დაჯარიმდება. Ახლა სულხან მეცხრე ჩაგვერთვება, რომელიც კიდევ ერთი კლიპის გადაღების პროცესზე მოგვიყვება. სულხან, გარდა ამ ლოკაციისა, კიდევ სად მიმდინარეობდა გადაღებები? Დიახ, გიორგი, რამდენიმე დღის წინ ბათუმში კიდევ ერთი კლიპის გადაღება მიმდინარეობდა ბერა ივანიშვილმა სიმღერის ერთ-ერთი ეპიზოდი ბულვარში საზაფხულო თეატრის სცენაზე ჩაწერა. ფაქტის ამსახველი ფოტოები მერიის კულტურის ცენტრის დირექტორმა სოციალურ ქსელში ატვირთა. ჯონი საბაშვილის ინფორმაციით ივანიშვილი კლიპს ქალაქის სხვადასხვა ლოკაციაზე იღებდა, თუმცა მისთვის უცნობია ეს ადგილები. თემაზე მუშაობისას გავარკვიეთ, რომ ბერა ივანიშვილს საზაფხულო თეატრ ში ფართის გამოყენებისთვის საფასური არ გადაუხდია. თუ რატომ ამაზე ჯონი საბაშვილს თემაზე საუბარი არ სურს? Და გარდა საზაფხულო თეატრისა, ბერა ივანიშვილის კლიპის გადაღება სად მიმდინარეობდა? ქალაქში გაქვს ინფორმაცია? არა, ნახატარო. და როდის იყო ბერა ივანიშვილი ბათუმში? დავიცე, 3-4 დღე იყო რა. ფართი იქ ირავა თუ ისე შემოვიდა დაუთმეთ? არა, დაუთმეთ რა, ერთი საათი გაჭირდა მეგრელი. ეს სახელმწიფო ქონება არის და როგორ დაუთმეთ? Ну, არ ვიცი ხო. ეს რახან ბერა ივანიშვილი იყო, ამიტომ არ გამოართვით თანხა თუ რა ხდება? არ ვიცი ხა, ეს ვიგადაცულა რა, გადაცული არ ვიცი, შეიძლება მოვიდეა გადაიცა. Да ვინ გითხათ, რომ ბერა ივანიშვილი მოვიდოდა თქვენთან? მე მაგათთან დაკავშირებით მასოს არ გახსნა. რატომ არ გამცემ? იმიტომ რომ რაღაც ინტელექტუალური რაღაცაა რა. ფაქტს მესამე სექტორში ნეგატიურად აფასებენ. დემოკრატიული აუდიტის ცენტრის ხელმძღვანელის თქმით, ანომალიური და არანორმალური სისტემის გამო ხელისუფლების წარმომადგენლები ივანიშვილის ოჯახს თანხის გადახდას ვერ უბედავენ, რაც არაფორმალური მართველობის შედეგია. ბერა ივანიშვილს, ათ ბერას, ათ მამას არასდროს არ მოუვათ თავში ფიქრად, რომ არ გადაუხადონ სახელმწიფოს ბიუჯეტს სარგებლობისთვის თანხა. ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ანომალიური, არანორმალური სისტემის გამო, რაც საქართველოშია დღეს, ხელისუფლების ბევრი წარმომადგენელი ვერ შეებედავს, ვერ აკადრებს, ვერ გაუბედავს ივანიშვილის ოჯახს, რომ თანხის გადახდა მოწყობოს. საქართველოში მართლობაში მოფი ადამიანები ვერ ბედავენ, რომ რეალურ მართლს, ასე ვთქვათ, ზემდგომს გაუბედონ რამე ზედმეტი. რატომ და რა მიზნით დაუთმეს ბერა ივანიშვილს საზაფხულო თეატრი უსაწყიდლოდ ჩვენთვის უცნობი დარჩა? არაერთი მცდელობის მიუხედავად ბათუმის მერიაში საკითხზე განმარტება არ გაკეთდა. ამ ეტაპზე რთულია იმის თქმა, იყო თუ არა პორტის მიმდებარე კლიპის გადაღება ბერა ივანიშვილთან კავშირში. ჩვენ მომღერალთან კომუნიკაცია რამდენიმე გზით შევეცადეთ, მათ შორის სხვადასხვა უწყების გავლით, თუმცა ყველგან პასუხი იდენტური იყო: მათ ივანიშვილთან საკონტაქტო ნომერი არ გააჩნდათ. ბერა ივანიშვილის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე კი შეტყობინების ველი გათიშულია, საიდანაც მასთან კომუნიკაცია იქნებოდა შესაძლებელი. მადლობა სულხანს, ეს სულხან მეცხიძე.